მოგესალმებით. მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო ერთ-ერთ ძალიან მტკივნეულ საკითხს, რომელიც აწუხებს საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრ ოჯახს, თემას, რომელიც ძალიან სერიოზულად გამოიკვეთა ჩვენი მოსახლეობასთან შეხვედრების დროს, განსაკუთრებით ქალაქებში და განსაკუთრებით საკურორტო ზონებში. საქართველოში აღსრულების ეროვნული ბიუროს მონაცემებით, ბოლო 4 წლის განმავლობაში, 2008-2012 წლებში, საცხოვრებლისა და პირადი ქონების გარეშე 172.293 ოჯახი დარჩა. იმდენად შემაძრწუნებელი ციფრია, რომ მართლაც ადამიანი ძალიან უნდა დაფიქრდეს ამაზე. კონკრეტულად 2008 წელს ბინა დაკარგა 35.728 ოჯახმა. 2009 წელს 38.799 ოჯახმა. 2010 წელს 47.899 ოჯახმა. 2011 წლის 9-თვის მანძილზე 28.728 ოჯახმა. 2012 წლის 6-თვის მანძილზე კი ბინის გარეშე დარჩა კიდევ 21.139 ოჯახი. დღეისათვის აღსრულების ეროვნული ბიუროს მოვალეთა რეესტრში 73.000-ზე მეტი ოჯახი ირიცხება, რომლებიც ქონების დაკარგვას და ბინებიდან გამოსახლებას ელოდება. ამ საგანგაშო ციფრების ფონზე სრულიად გაუგებარი, წარმოუდგენელი და საგანგაშოა ის, რომ საქართველოს პარლამენტში შეჩერდა აღნიშნული კანონპროექტის განხილვა, მაშინ როდესაც ათასობით ადამიანი ამ კანონის განხილვას და დავალიანებების გადავადებას იმედის თვალით უყურებდა და ყოველდღიურად ელოდა. ჩვენი მოქალაქეების აღნიშნული მდგომარეობა არ არის მხოლოდ მათი პრობლემა. ამ ადამიანების ბინების გარეშე დარჩენა, ეს არის უპირველეს ყოვლისა სახელმწიფოებრივი პრობლემა, პრობლემა, როდესაც ისედაც ძალიან ბევრ სოციალურად დაუცველ ადამიანს და ოჯახს დამატებით ემატება ათასობით და ათეულათასობით ადამიანი, რომელიც უსახლკაროთა კატეგორიაში გადადის და სარჩო საბადებლის გარეშე რჩება. უმრავლეს შემთხვევაში ამ ადამიანების მდგომარეობა სწორედ რომ სახელმწიფოს სინდისია და სახელმწიფოს ბრალეულობის შედეგია. მე შემთხვევით არ მომიტანია სწორედ განსაკუთრებული მზარდი სტატისტიკა 2008 წლის მონაცემების შემდეგ. იმიტომ რომ 2008 წლის ომმა და შემდგომ განვითარებულმა მოვლენებმა განსაკუთრებით დააზარალა ადამიანები, რომლებიც მშვიდობიანი ცხოვრების პირობებში აწყობდნენ თავიანთ გეგმებს. ამავდროულად აღსანიშნავია ის გარემოება და ეს ყველასათვის ცნობილია, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა საბანკო ვალების წინაშე აღმოჩნდნენ იმის გამო, რომ დატერორებული იყო მცირე საშუალო დიდ ბიზნესი, არაფერს ვიტყვი. დატერორებული იყვნენ ადამიანები, წართმეული იყო მათი ქონება, წართმეული იყო მათი ბიზნესი და ძალიან ბევრ ადამიანს და ძალიან ბევრ ოჯახს ბინის ჩადება და სესხის აღება უწევდა იმის გამო, რომ ციხის საშინელებებიდან დაეხსნათ თავიანთი ოჯახის წევრები და ახლობლები და საპროცესო გარიგებები გაეფორმებინათ. სწორედ ამის გამო სახელმწიფომ, რომელმაც თავის ძროზე ამ საპროცესო გარიგებებით, წართმეული ბიზნესით უკანონოდ საკმაოდ ბევრი თანხა მიიღო და უამრავმა ჩინოვნიკმა ჯიბეში ჩაიდო ეს თანხა, სწორედ ამის გამო სახელმწიფო ვალდებულია ამ ადამიანების პრობლემა მოაგვაროს. საქმე იმაში გახლავთ, რომ არც ერთი ადამიანი, რომელსაც იპოთეკის პრობლემა აწუხებს, არ ითხოვს ჩუქებას, ამ ვალის ან გაუქმებას, ყველა ეს ადამიანი ითხოვს დროს, რომ მათ გამოძებნონ შესაძლებლობები დავალიანება პატიოსნად დაფარო. მიუხედავად არაერთი ტრაგიკული შემთხვევისა, მიუხედავად არაერთი თვითმკვლელობისა, არც საქართველოს პარლამენტმა გააგრძელა ამ კანონპროექტის განხილვა,
არც საქართველოს მთავრობამ არაფერი გააკეთა 11 თვის განმავლობაში ამ ადამიანების პრობლემების მოსაგვარებლად თუ არა გადასავადებლად მაინც და ქართული ბანკები ხომ სანაცვლოდ მოსახლეობისათვის შეღავათის გაწევისა აგრძელებენ ქონების ჩამორთმევას და ადამიანების ქუჩაში გამოსახლებას. საპროცენტო განაკვეთები ისევ წარმოუდგენლად მაღალია. თავრობაც, ეროვნული ბანკიც და ბანკების ასოციაციაც ამ პროცესს შორიდან აკვირდებიან. არადა მე შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითი, ჩვენ გვითხრეს, რომ საბანკო სექტორი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით. თუმცა არა იმდენად, რომ ზოგიერთი ბანკის მაღალჩინოსანი და გენერალური დირექტორი წელიწადში ადამიანების უბედურებისაგან 4 მილიონზე მეტ შემოსავალს იღებდეს, რაც დღეში 13000 ლარიან შემოსავალზე უფრო მაღალია. ეს საქართველოში. რა ხდება ცივილიზებულ სახელმწიფოებში, იქ სადაც სახელმწიფოს თავის მოსახლეობაზე გული შეტკივა. ჩვენ ხშირად მოყავს ევროპის მაგალითი. ესპანეთი. მხოლოდ ერთი თვითმკვლელობის ფაქტის გამო, როდესაც 53 წლის ქალბატონმა გამოსახლების პროცედურის დროს აივნიდან გადახტომით თვითმკვლელობით დაამთავრა სიცოცხლე, ესპანეთის ბანკებმა საგანგებოდ იმსჯელეს და ესპანეთის ბანკების ასოციაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ესპანეთის ყველა ბანკი 2 წლით აჩერებდა ბინებიდან გამოსახლებას და 2 წლით გადაუვადა ყველა დავალიანების მქონე ადამიანს დავალიანების გადახდა. ეს ესპანეთში, სადაც თავის მოსახლეობაზე ზრუნავენ. საქართველოში კი ყველაფერი სრულიად სხვაგვარად არის. რომელ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე, ადამიანების დაცვაზე, ან ეკონომიკის განვითარებაზე არის საუბარი, როდესაც საქართველოს მოსახლეობის 15% ბანკების შავ სიაში ირიცხება, რაც ნიშნავს იმას, რომ ისინი ვერც ერთი ბანკიდან, ვერსად, ვერც საქართველოში და ვერც ქვეყნის გარეთ ვერანაირ სესს ვერ მიიღებენ. ჩვენ არ ვთვლით და არც ეს დაზარალებული ადამიანები არ თვლიან, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მათ ვალი სახელმწიფომ ან ბანკებმა უნდა გაუსტუმრონ. მაგრამ სახელმწიფოსაც და ბანკებსაც აქვს იმის მექანიზმი, რომ ფორს მაჟორულ ვითარებაში აღმოჩენილ საქართველოს მოსახლეობას ელემენტარული დახმარება გაუწიან. გამოძებნონ ის გზები, რომელიც მისცემს მოსახლეობას გრძელვადიანი, დაბალპროცენტიანი სესხის აღების შესაძლებლობას და მისცემს მათ იმის შესაძლებლობას, რომ პატიოსნად გაისტუმრონ დაგროვილი დავალიანება. მე შევპირდი იპოთეკარებს, შევპირდი დაზარალებულ ადამიანებს, რომ მათ პრობლემას გავახმოვანებდი და ამ ხმას მთავრობამდე მივაწვდენდი. მე არ ვიცი, ჩვენი მთავრობა გაიგონებს თუ არა დღევანდელ ამ განცხადებას, მაგრამ როგორც დავპირდი მოსახლეობას, ეხლაც საჯაროდ თქვენს წინაშე ვიმეორებ. ჩემს საპრეზიდენტო პროგრამაში ეს საკითხი აუცილებლად იქნება ასახული და პრეზიდენტობის მოვალეობის შესრულების დაწყებისთანავე მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ უსახლკარო საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც დღეს უსახლკაროდ არის დარჩენილი, კიდევ ახალი უსახლკაროები, სოციალურად დაუცველი და გაუბედურებული ოჯახები არ შეემატოს. თუმცა ამის გაკეთება დღევანდელ მთავრობასაც ამ 11 თვის განმავლობაში შეეძლო. მოუწოდებ საქართველოს მთავრობას და საქართველოს ხელისუფლებას, მოუწოდებ საქართველოს საბანკო სექტორს მიბაძოს ესპანეთის მაგალითს და ანგარიში გაუწიოს საკუთარი მოსახლეობის გაჭირვებას.